ამორჩეველთა ლიგამ საზოგადოებას ალტერნატიული კარდა გარის მიმდინარე შედეგები გააცნო. გუნცაძე სიებში არსებული უზუსტობების კონკრეტული ფაქტები დაასახელა, რომლებიც საარჩევნო სიების გადამოწმების პროცესში დაფიქსირდა. ამორჩეველთა ლიგის ალტერნატიული კარდა გარი თბილისში და ზუგდიდში მიმდინარეობს. თბილისში დღევანდელი ვითარებით, დღეს არსებული ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით, რომელიც ეყრდნობა ფაქტებს და ამორჩეულების მიერ შევსებულ განცხადებებს. სულ გავლილია 160,440 ამომრჩეველი, აქედან გარდაცვლილია 929, უცხოეთში იმყოფება 7,809, დაუდგენელია 19,213 ამომრჩეველი, არ არის სიაში 2,238, რაც ჯამში წარმოადგენს 18,91%.